კვირას 22 იანვარს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, წმინდა სინოდის წერმღვდელმთავრებთან და ტაძრის სამღვდელოებასთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ უწმინდესმა და უნეტარესმა პატრიარქმა მრევლს ყველა განვლილი დღესასწაული მიულოცა და შეახსენა, რომ 27 იანვარს, წმინდა ნინოს სვენების დღესთან დაკავშირებით, წირვალოცვა ჩატარდება სიონის საკათედრო ტაძარში. ასევე გამობრძანებული იქნება წმინდა ნინოს ჯვარი და მორწმუნეებს ამ უდიდეს სიწმინდესთან მიახლების საშუალება მიეცემათ. დალოცა საყოველთაო ჯვრის წერისას ჯვარდა წერილი ხუთი წყვილი და მათ დღეგრძელობა და მრავალშვილიანობა უსურვა. ჩვენთან არს ღმერთი, ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს, დათლის ღებას, მომავალ დღესასწაულს, ნინოობას, მადლი ხტისა, ფარვიდე თქვენ და სრულიად საქართველოს. დღეს ჩვენ ვლოცავთ ხუთ წყვილს, რომელთაც იქორწინეს. ესენი არიან: პატა და ირმა ბერიაშვილები, გელა და მაკა კაპანაძეები, კირილე და ხათუნა გელაშვილები, ამირან და ნინო ჭელიძეები, იოსებ და ნინო თეთროაშვილები. დალოცვილი და გახარებული იყავით, ღმერთმა მრავალი შვილი მოგცეთ, ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ და სიყვარული მოგცეთ. შეგახსენებთ, რომ მომავალ პარასკევს არის წმინდა ნინოს დღესასწაული. ხუთშაბათ საღამოს ლოცვა ჩატარდება სიონის საპატრიარქო ტაძარში და იქნება გამოსვენებული ჯვარი ვაზისა და პარასკევს შესრულდება წმინდა წირვა. დალოცვილი და გახარებული იყავით, თქვენ და საქართველო. ამინ. უწმინდესისა და უნეტარესი პატრიარქის ლოცვა კურთხევით მრევლს ქადაგებით მიმართა ცურტაველმა მიტროპოლიტმა ვახტანგმაც. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა, ჩვენთან არს ღმერთი. დღეს არის ჩვენი ქრისტიანობის თვალსაზრისით მოწმენი ვართ ამ უდიდესი დღესასწაულებისა, როგორიც იყო შობა, დაბადება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ ის, როგორც ხორციელი დაბადება, რომელმანც მიიღო ადამიანის კაცის სული და ხორცი. თორე ის იყო და საბამი ყოველთა, როგორც ბზანებს იოანე ღვთისმეტყველი უფლის საყვარელი მოწაფე. პირველიდან იყო სიტყვა და სიტყვა იგი იყო ღვთისათანა და ღმერთი იყო სიტყვა იგიო. აი აქ ბზანდება უფალი ჩვენი იესო ქრისტე. აი ამ სიტყვებში არის ყოველი, რაც შეეხება უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს, რომ ის არის მიზეზი მიზესთა, დასაბამი დასაბამთა და დასასრული დასასრულთა, და არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მაგრამ ის ხორციელად იშვა, ადამიანის კაცის ბუნება მიიღო და მოევლინა ქვეყანას. აი ამ დღესასწაულს ჩვენ ზეიმობთ სიხარულით, სიყვარულით, წმენით და ათასი სიხარული ხვდება ჩვენი ქრისტიანობა. და მეორე დიდი დღესასწაული, რომელიც უკვე დიდი ხანი არ არის, რაც ვიზეიმეთ, ეს არის ნათლის ცემა, ნათლის ღება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. მაგრამ ეს მარტო ნათლის ღება არ არის. აქ არის ქვეყანასაზე და
განცხადება სამების ანალოგია არ არის საერთოდ. ვერ ნახავთ ბიბლიაში, ეს არის დღე, როდესაც უფალი იღებდა ნათელს და ზეციდან ისმახმა მამა ღმერთის, ეს იარს ძე ჩემი საყვარელი, მაგისი ისმინეთ და სულიწმინდა, როგორც ტრედის დაადგრა უფალსა ჩვენსა იესო ქრისტეს. და ეს არის ამავე დროს განცხადება იმ სამების, იმ სამი ჰიპოსტაზის, რომელი არს მამა, ძე და სულიწმინდა. და ამავე დროს ნათლისღება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ნათლისღება, ეს არის საოცარი უდიდესი დღე დღესასწაული. და ადამიანი როდესაც ნათელს იღებს, ის იშვება, მეორედ იშვება სულიერად. აი ასეთი საოცარი სახე აქვს ნათლისღებას და ამავე დროს მას ენიჭება ანგელოსი მფარველი. მფარველი ანგელოზი, როდესაც მას უწოდებენ ამათუ იმ სახელს. და მთელი ცხოვრების მანძილზე ეგ არის მფარველი იმ პიროვნებისა, რომელიც ატარებს იმ სახელს, რომელიც ნათლისღების დროს მიენიჭების მას. აი ასეთი საოცარი არის ეს დღე და ასეთი მიდგომა ჭირდება, რომ ადამიანმა უნდა გაითავისოს, რომ ამ ქვეყანაზე ეს არის წუთიერი ცხოვრება მხოლოდ, გაელვება მხოლოდ და ყოველთვის, როგორ ბრძანებენ წმინდა მამები დღევანდელი წაკითხული სახარების თანახმად, რა არის პირველი განცხადება იოანე ნათლისმცემელისა და დღეს წაკითხულ სახარებაში? შეინანეთ, რამე თუ მოახლოებულ არს სასუფეველი სათაო. სინანული, ეს არის დასაბამი ყოველი სიკეთისა და სინანულიდან იწყება რწმენაც, იწყება სიკეთეც, იწყება თავდადებაც და იწყება ყოველი ადამიანის ცხოვრებაში და ხდება მისი სულიერი ფერისცვალება. და სულიერი ფერისცვალება, ეს აუცილებელი არის ჩვენი ცხოვრებისათვის. ადამიანი ზოგჯერ არის ისეთი მომენტი უდგება მას ცხოვრებაში, რომ ყოყმანებს და ადამიანში ორი ხმა გაორება ხდება. ერთი ხმა ეძახის, ასე გააკეთე, მეორე ხმა ეძახის, არა, რა საჭიროა ეს? მაგრამ ჩვენ თუ ვიცით, რა არის სიკეთე, რა არის წყალობა, რა არის სიყვარული, რა არის წმენა, ჩვენ ავარჩევთ და აუცილებლად იმ არჩევანს გავიკეთებთ, რაც სიკეთე გვეძახის. აი ეს უნდა ახსოვდეს ყოველთვის ყველა ადამიანს. და როგორც იტყვიან, თის დიდება და სასუფეველი ცათა იწყება აქედან, აქედან ჩვენს ცხოვრებაში. და ყოველმა ადამიანმა კარგად უწყის, თუ ის არის ღირსი ცხოვნებისა, გადარჩენისა და მარადიული ცხოვრებისა. სად გადის ადამიანის სიკეთის ზღვარი? სად გადის ადამიანის ბოროტების ზღვარი? ზღვარი არ აქვს ამ ორ საოცრებას. ბოროტებას არ აქვს ზღვარი, სიკეთეს არ აქვს ზღვარი. მაგრამ არის ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ბოროტება არასდროს დაუშლელი არ დარჩება. გვიან თუ ადრე ის ისჯება ღვთისამიერ, ხოლო სიკეთეს აქვს პერსპექტივა და აქვს მომავალი. აი ეს უნდა განსაჯოს ყველა ადამიანმა. და როგორც ამბობს დიდი გენიალური მწერალი დოსტაევსკი, ადამიანი, რომელიც ეშვება ცხოველის ინსტინქტებით, ასეთ ადამიანს შეუძლია და მოიმოქმედოს ყოველი უბედურება. და ის ამბობს დოსტაევსკი, როგორც მე გითხარით, რომ თუ ღმერთი არ არის, მაშინ ყველაფერი დასაშვებიაო. ის ამბობს თავის შრომაში.
და ეს არის მართლაც საოცარი სიტყვები, მაგრამ როდესაც უფალი არსებობს, იქ ადამიანი უყურებს მის წყალობას და ხდება მასში სულიერი ფერისცვალება. და ჩვენ ბედნიერნი ვართ, რომ ჩვენ ვართ აღსარებით მართლმადიდებლები. ჩვენ გწამს უფალი ჩვენი იესო ქრისტე, ჩვენი მაცხოვნებელი, ჩვენი ღირსება და მე პირდაპირ გეტყვით, რომ ქრისტიანობა ეს არის ყველაზე ამაღლებული ჰუმანური რელიგია. რელიგიები შეიძლება იყოს თავისი სიდიადით, თავისი სწავლებით, ჰუმანიზმითაც კი შეიძლება იყოს, თავისი ზნეობით შეიძლება იყოს, მაგრამ თუ ის არ ქადაგებს სულის უკვდავებას, ის პირადად ჩემთვის მკვდარი არის და ყველა ადამიანისათვის ის კვდება, მაგრამ ქრისტიანობა სწორედ ქადაგებს ჩვენი სულის უკვდავებას, მარადიულობას და ეს არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს რომ არ იყოს ფუჭი და ამავე იქნებოდა ყოველიო, ბძანებს პავლე მოციქული. და დღეს მე მინდა ამ ბედნიერ დღეებში, რომელსაც ჩვენ დღეს ვეზიარებით, ქრისტეს შობას, მაცხოვრის ნათლისღებას, მისი უწმინდესობის, ჩვენი დიდი პატრიარქის ლოცვა-კურთხებით უფალმა დაგლოცო თქვენ და სრულიად საქართველო და უფალმა ინებოს ჩვენი ერის ხსნა და გადარჩენა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი.